მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ეთერშია თეთრი კარავი. მე ვარ მსახიობი ეკა ჩხეიძე და ჩვენი შემდეგი თემა ოჯახში ძალადობაზეა და იმ ქალებზე, რომლებიც მოძალადე ქმრების გვერდით აღმოჩნდნენ. ყველას არ შეუძლია ამაზე ხმამაღლა ლაპარაკი, მაგრამ სხვანაირად არაფერი გამოვა. აუცილებლად უნდა დაისაჯოს ყველა მოძალადე. აი, უკვე გვირეკავენ. მოგესალმებით, საიდან გვიკავშირდებით და როგორ მოგმართოთ? მე ნანა ვარ 38 წლის. მე მყავს ერთი ნაცნობი, რომლის ქმარს პათოლოგიური სიმთვრალე ჰქონდა და ცოლს ცემდა. როგორც იქნა გამოექცა, მაგრამ ის კაცი ახლაც დასდევს, აკითხავს და სიცოცხლეს უმწარებს. სამწუხაროდ არის ხალხი, ვინც ამბობს, რომ კარგი ცოლი ასეთ კაცსაც მოარჯულებსო, წარმოგიდგენიათ? ანუ თურმე ქალი არ ვარგა. ისეთი შემთხვევაც მახსოვს, როცა ახალგაზრდა გოგო სამჯერ გამოექცა მოძალადე ქმარს და მშობლებმა სამივეჯერ უკან დააბრუნეს. იმ მოტივით, რომ ქალმა ოჯახის შესანარჩუნებლად ბევრი რამ უნდა მოითმინოსო. სანამ ქმარმა შუბლზე იარაღი არ დაადო, მანამდე ვერ მიხვდნენ, რომ უნდა წამოეყვანათ. ასეთ სიტუაციაში ყველაზე მეტად ბავშვები იჩაგრებიან. ეს ყველაფერი საკუთარ თავზე ვიწვნია. ამ ჭორიკანა ადამიანებს ვინ მისცა უფლება, რომ სხვები გაკიცხონ და განსაჯონ? ასე ხომ შეიძლება ადამიანი თვითმკვლელობამდე მიიყვანონ? კიდევ კარგი, რომ გულშემატკივარი უფრო მეტი მყავს. სწორედ ისინი მამხნევებენ და მაძლევენ ცხოვრების ხალის. მადლობა თქვენ თეთრ კარავს, რომ საშუალება მოგვეცით ერთმანეთს ჩვენი ამბები მოუყვეთ. ახლა მესმოდა თქვენი ლაპარაკი და არ შემიძლია, არაფრით არ შემიძლია რო არ ჩაგერთოთ. ასეთი უპატივცემლო დამოკიდებულება ქალების მიმართ განსაკუთრებით რეგიონებში იგრძნობა. ოჯახში გოგო რო გაჩნდება, უკვე დაჩაგრულია გენაცვალე. ადრე ოჯახი რომ შეიქმნებოდა, ქმართან განშორება გამორიცხული იყო. ქალს ბოლომდე უნდა მოეთმინა, თუნდაც მისი ქმარი პათოლოგი ყოფილიყო და ცემატყეპაში ეცხოვრა. ბევრგან ახლაც ასეა. ყველაფერი იღბალზე იყო დამოკიდებული. ან გაგიმართლებდა, ან არა. ზოგს უმართლებდა, კარგი ბუნების ნორმალურად აღზრდილი მამაკაცი შეხვდებოდა, ზოგს ნაკლებად, მაგრამ ქმარს ეჩვეოდა და ეგუებოდა. ზოგი კი ბოლომდე ითმენდა და ითმენდა. ადამიანს, რომელიც არ უყვარდა და ხასიათიც ისეთი ჰქონდა, მასთან ყოფნა წამების ტოლფასი იყო. მეც სულ ვფიქრობდი, რომ ქალმა ოჯახის შესანარჩუნებლად ძალღონე არ უნდა დაიშუროს, მაგრამ პათოლოგ და მოღალატე ქმარს თავის დროზე უნდა მოშორდეს. ხო, თუმცა მერე ისეთ ქალს ვიღაც ეჭვის თვალით უყურებს, ვიღაც ჭორაობს. მეც ბევრჯერ გავხდი იმ ადამიანების სამიზნე, რომლებიც ყოველთვის ყველაფერში ქალს ამტყუნებენ. ხო? გაგვეცანით თუ შეიძლება, საიდან გვიკავშირდებით? მე გახლავართ თალიკო დობორჯგინიძე, საშუალო სკოლის ფიზიკის პედაგოგი. არიან ჩვენ გვერდით ქალები, რომლებიც საკუთარ ცხოვრებას მთლიანად ოჯახს უძღვნიან და პირადი ბედნიერება დავიწყებული აქვთ. თუმცა ასეთი ქალების მიმართ მადლიერების გზნობა საკუთარი ოჯახის წევრებსაც კი არა აქვთ და იმედგაცრუებულები ბოლოს თავს ძალიან უბედურად გრძნობენ. ყველა ადამიანი იმსახურებს ბედნიერებას და ნებისმიერი საშუალება, რომელიც ამ ბედნიერებამდე მიგვიყვანს, გამართლებულია. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა და მე ისევ ერთი კვირით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. ველოდებით თქვენს წერილებს თეთრ კარავში.